მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი ლადო აფხაზავა ახალციხეში ორდღიანი ვიზიტით ჩამოვიდა. სამოქალაქო განათლების პედაგოგი ახალგაზრდებს შეხვდა და მასწავლებლობით მიღებული ცოდნა გაუზიარა. ლადო აფხაზავას და შეხვედრის მონაწილეებს სასტუმრო ტიფლისმა უმასპინძლა. Ძალიან მიხარია, რომ ასეთი კარგი და აქტიური მოსწავლეები არიან, იმიტომ ყველა აქტიობაში ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართულები. მინდოდა მეთქვა ახალციხის მოსწავლეებისთვის, რომ სკოლაში, როდესაც უკვე ახალი სასწავლო წელი დაიწყება, თავად გამოვიდნენ ინიციატივებით. სასტუმრო ტიფლისი მასპინძლობს მასწავლებლის გლობალური ჯილდოს ფინალის ლადო აფხაზავას. სასტუმროს ხელშეწყობით მოხდა ლადო აფხაზავას შეხვედრა მოსწავლეებთან. ეს შეხვედრა საკმაოდ ხალისიანი და შემეცნებითი გამოვიდა. სასტუმრო ტიფლისი მზად არის ესეთი შეხვედრები კიდევ კვლავ ვაწყოთ სტუდენტებთან, მოსწავლეებთან. ლადო აფხაზავასთან შეხვედრას სასტუმრო ტიფლისში 20-მდე ახალგაზრდა ესწრებოდა. მოსწავლეები სხვადასხვა აქტივობაში ჩაერთვნენ და სოფელ ჩიბათის სამოქალაქო განათლების მასწავლებელს მათი სკოლის პროექტები გააცნეს. დემოკრატ მესთა კავშირის და სასტუმრო ტიფლისის ერთობლივი პროექტის ფარგლებში შეხვდით ლადო აფხაზავას, რომელმაც ჩაუკვიტარა პრეზენტაცია სამოქალაქო აქტივიზმზე და სამოქალაქო ცნობიერებაზე, როგორც აქტიობებით ისე თავისი სკოლის მაგალითებით გაგვაცნო, თუ როგორ შეიძლება ვიყოთ მოტივირებული ახალგაზრდები და როგორ შეიძლება შევცვალოთ რეალობა ახალგაზრდებს. გვესაუბრა მოხალისეობაზე, ზოგადად აქტიურ ცხოვრებაზე, როგორ ასწავლის, როგორი სტილი აქვს მას და ბავშვები ძალიან გაკვირვებულები და კმაყოფილები იყვნენ, რადგან ძალიან ბევრი იდეა მიიღეს, ძალიან ბევრი ახალი ინიციატივებით გამოვიდნენ. მოსწავლეების შეხვედრა ლადო აფხაზავასთან მეორე დღეს სამცხე-ჯავახეთის რეგიონულ ფორუმზე გაგრძელდა. ღონისძიებაზე მოხალისეობრივი უნარების განვითარებასა და მის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. რეგიონულ ფორუმზე ერთადერთი ბიზნეს ორგანიზაცია სასტუმრო ტიფლისიც იყო წარმოდგენილი.